აქანა ვარ, ქალბატონო, პროპერიში დევითრემ რაღაცეებს. ხარისხსაც შეეხება ქალბატონო, ახლა შენთან რაც მამრჩება სოფელში ხო უნდა წევიღო და გლახას ხო არ წევიღებ, გეიგე. ხო. კაი, დრო და დრო დაგელაპარიკები მაშინ. ბალახის სათიბელა ხო არ ვიყიდო ბარემ მე ახანა ვარ მაინც და. ხო, გევიგე მეათე სართულზე რო არ გჭირდებათ და არც გაზონი არ გაქვთ, მაგრამ ელემენტი არის ე და ლოცვილი და წევიღებ ამას სოფელში მე და რა წამსაც იყიდი საკუთარ სახლს ქე ჩამევიტან მერე უკან, გეიგე? ხო, მაგის დამგრევას ქალბატონო, მასე მარტივი კი არ არის ახლა, გეიგე, თქვენ ახლა ობიექტზე მანდანა დენი არ გაქვთ მიყვანილი და იმაზე რა ქვია, ბენზინზე მე არავინ მამცემს პერფორატორს, გეიგე? ეს უკაცრავად აქ არის ბენზინზე პერფორატორი თუ გნებავთ. დაგირეკავ ქალბატონო ორ წამში. ნუ გაატრაგე, ბენზინზეა ნაღდათ ვიჯო. რასა? სახლის შვილი ვიყო პირველად თუ არ მენახვს ასეთი რაღაც. ანუ 50%-ამდე ფასდაკლება არ ნებისმიერ რაღაცას და ახლა კიდე ფასდაკლებაზე რა ფრა დეველაპარიკო მე. კაი ვიზამ რაც ხას დეველაპარიკებ, ხო იცი მოგვალული ენა მაქვს მაინც. დემელოდე. ჩავალ ახლა აღდომეებზე სოფელში. თუ დამირეე კაი ქალმა კიდე ვეტყვი ბაღიკარობის დღესასწაული დე ემთქვა თქო და ერთი ორი კვირა ვერ ჩამოვალ თქო. მაგარი ვარ მოგონებებშის. ხო? ველაპარიკე ქალბატონო ფასებზე და მეტიო ფიზიკურად ვერ დავაკლებთაო, იმიტომ რომ ქალბატონო ვიბრატორი ვნახე აქანა ელემენტზე და ხო არ წამევიღო. არა რა საქმეს რომ მოვრჩევი, მერე რაღაც მინდა ქალბატონო, ცემენტის მოსარევად მინდა ახლა ესე მერე გეიგე. კაი, კაი, კაი. თერაპევტი ქალი არის კაროჩე, მაგრამ ქმარი ყავას ვინო ლაყეი.